да ма макар си. მოგესალმებით. გამარჯობა. მე მაპატიეთ გუშინ რომ დათოსთან ერთად არ ვიყავი და დათო ვერ დავჩაგრე სათანადოც, მაგრამ ტელეფონით ჩაგერთეთ, დიახ, მოვიარე რა. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სრულად არაჩვეულებრივი სემინარი ქალთა უფლებების დაცვაში, უფრო უფლება, დიდი უფლება მოსილებით და გონორით დავბრუნდი და როგორც გუშინ ჩვენმა მიგვიმოქმედა, კი დავიმუქრე, რომ კიდევ უფრო მეტად დავჩაგრავ დათოს, ვიდრე აქამდე ვაკეთებდი. მოგესალმებით, ლაპარაკობს და უჩვენებს საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი თბილისის დროით 11:13 წუთია. გამარჯობა დათო. გამარჯობა ქეთი, მიხარია, ძალიან კარგია რომ FM 104.8-ზე დღეს ერთად ვართ. გუშინაც ჩაგვერთე პირდაპირ ეთერში, გუშინ საკმაოდ ცივი, საკმაოდ მწვავე ეთერი გამოგვივიდა. ჩვენს ფრენტთან ერთად, კი, რა თქმა უნდა, ეს თავისთავად ცხადია, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ამაზე მთელი მსოფლიო თანხდება. კი, თავისთავად. მე ვერ ვარ. დღეს ჩვენ პირდაპირ ეთერში საზოგადოებრივი მაუწყებლის FM 104.8-ზე შეგიძლიათ გვიყუროთ, გვისმინოთ, გვიყუროთ radio1.gz-ზე და თუ თქვენი აზრის გამოთქმის სურვილი გაგიჩნდებათ ან შეკითხვის დასმის ჩვენს ნომრებთან, შეგიძლიათ დაგვირკვეთ ტელეფონის ნომრებზე 240-91-92-92. ესე იგი, მართალია ძალიან ბევრი ადამიანი ეს ერთი ის მახსენდება ანდაზა ქათამმარო თქო, ხო, თვარი წაკლეს, მედამაკლეს, ძროხა დაკლეს, მედამაკლეს, ხშირ შემთხვევაში ძალიან ჩემდა ძალიან სამწუხაროდ ჩვენი საყვარელი საზოგადოებრივი მაუწყებელი არის ესეთ დღეში, არ არსებობს პოლიტიკური მოვლენა, არ არსებობს სოციალური მოვლენა, რომ ბარეღამდა საზოგადოებრივი მე მოუწებს არ გადაწუდნენ. თან ნანახით რო არა აქ ამ დროს არავის. დედა რა ქნაი? აი როგორ გააშუქა ეს საზოგადოებრივი მოუწებო. თუმცა მე აქვე ვიტყვი რომ ძალიან ბევრი გვაქვს საამაყო. სხას რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, დავანებოთ თავი მრავალ წლიან, ათეულ წლიან გამოცდილებას დავანებოთ თავი სრულიად არაჩვეულებრივ თანამშრომლებს, ჩვენ გვაქვს ტელეფილმების მართლაც საამაყო სტუდია, რომელიც ამბოლ დროს ძალიან გააქტიურებულია მართლა მთელი პასუხისმგებლობით შემიძლია განმეცხადო. ჯერ მარტო პროექტი დღეები და ღამეები იყო, რაც ჩვენ გვქონდა, ხო, ეთერში და თო ჩვენი სიამაყის საფუძველი და ვინც ნახა ყოველ კვირას ეს პროექტი და მეთანხმება, რომ ძალიან საინტერესო და ორიგინალური გადაწყვეტილება იყო ნაკამორჩილოძის მოთხრობების მიხედვით, თავისებური ხედვით ახალგაზრდა რეჟისორების დასაქმება, რაც მართლა ხელს შეუწყობს ქართული ამ წუთას ცოტა არ იყოს სიკვდილის პირას მყოფი კინოს. ნუ ყოველ შემთხვევაში ავად ცოტა სურდო მაინც რო აქ ესეთი კინოს აღორძინებას და ამ ყველაფრისთვის ახლა მე სრულად არაკოლეგიალურად და მიუკერძოებლად მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენი მიმართულების პროდიუსერს გიორგი ვასაძეს, რომელსაც აბარია ეს დოკუმენტური ფილმები, ტელეფილმები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მადლობა ვუთხრა ამისთვის. გიორგი ვასაძეა დღეს ჩვენი სტუმარი და კიდე გვაქვს სიურპრიზი. ძალიან მიხარია რომ ეს ადამიანი ჩვენთან ზის დღეს სტუდიაში, იმიტომ რომ ბავშვობაში ქართულ კინოს, აი უკვე რომ დაიწყო ახალი ქართული ფილმების გამოსვლა, თუ რამე ასოცირდებოდა კარგ და ხარისხიან კინოსთან, ეს იყო ბატონი დიტო ცინცაძის ნამუშევრები ჩემთვის და ძალიან მიხარია რომ ახლა სტუდიაში ყავს სტუმრად. თუ რატო ახლა ამას ცოტა მერე ვიტყვი, როცა მიდასალმები. მოგესალმებით ბატონო. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით. მოკლედ საქმე ისაა, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ტელეფილმების სტუდიამ ხატრული ფილმების მიმართულებით გადაიღო ფილმი და ოჯახი. ხო, ჩვენ რომ გავიგეთ ოჯახი ერთხელ ფილმის შესაბამისად ჩვენი გადაცემა მისი კონცეფციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მაშინვე ვიშიშვლეთ ხმალი და რას ქვია ეს ჩვენ თემაზე არ მოვილაპარაკეთ. კიდე გავიგეთ თუ არა და ეგრევე აღვასრულეთ. დავრეკეთ ბატონ გიორგისთან და ბატონმა გიორგემ აი მართლა შესაშური ოპერა
ოპერატიულობა გამოიჩინა და ზუსტად 10 წუთში ბატონმა გიორგიმ და მე ერთად დავგეგმეთ გადაცემა ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და პირველ რიგში ეს მინდა გითხრათ ბატონ გიორგი არის თუ არა ეს სიგნალი იმისა ძალიან ბევრი კარგი ფილმია გადაღებული ტელეფილმებში საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯერ კიდევ პირველი არხი როცა იყო ეს თუ არა სიგნალი იმისა რომ შეიძლება ეს ტრადიცია აღდგეს რა თქმა უნდა პირველ რიგში მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს და მაყურებელს რა თქმა უნდა ეს სიგნალი კი არა ეს არის პირდაპირ გაკეთებული განაცხადი იმიტომ რომ მოგეხსენებათ წელს 2016 წლის დასაწყისში აღდგა ტელეფილმების გაერთიანება საზოგადოებრივ მაუწყებელში და მე ნერგო ეს ხვედრი მძიმე და სასიამოვნო წილად რომ ჩავდგომოდი სათავეში ამ საქმეს და რა თქმა უნდა ეს არის სიგნალი პირდაპირ გაკეთებული განაცხადი შეიძლება ასე ითქვას იმისა რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მა განაახლა რეინკარნაცია გააკეთა ტელეფილმების წარმოების და დიდი მადლობა რა თქმა უნდა და ცოტა უხერხულად გზნობ თავს ამდენი კების და იმის მერე მაგრამ მართლაც გამოვიდა ის პროექტი რომელიც თქვენ ახსენეთ დღეები და ღამეები შედგა და ჯერ მიდის კიდე იანვრის დაახლოებით ყოველ კვირას დიახ იანვრის თვემდე გაგრძელდება ეს ჩვენებები 10 ფილმი გადავიღეთ და მოხდა ესე რომ მოვილაპარაკეთ მე და ბატონმა დიტომ დიმიტრიმ ბათუმში მოხდა ხო ეს დიტო? ხო, სპონტანურად. ხო, შევხვდით ბათუმში ფესტივალზე. ბათუმის საერთაშორისო კინოფესტივალზე შევხვდით მე და დიტო, სადაც ორივე მიწვეულები ვიყავით და იქ მოვილაპარაკეთ აი ამ პროექტზე. ოქტომბერში. დიახ, ოქტომბერში, სწორედ. და ეს ოპერატიულად ვიმოქმედეთ. არ იყო იქ დაგეგმილი არც სცენარი, არაფერი. მე უბრალოდ თხოვე ბატონ დიტოს რომ იქნებ რაღაცა პროექტი მოიფიქრო და მოგვიგო. ანუ საწყისშივე ერთად მოიფიქრეთ ეს გამომავალ ხოში. მე თავიდანვე უფრო მე ვიფიქრე რომ რაღაც სიტყვა შეიძლება პროექტი ყოფილიყო, უკვე ნაფიქრი ქონოდა და შემსრულებელი რეჟისორი დაგჭირდა. არა, აბსოლუტურად სპონტანურად მოხდა ეს. ერთად მუშავეთ პირველი ეტაპიც ერთად გაიარეთ. რა თქმა უნდა. ანუ ეს თემა, იდეა თქვენგან იყო უფრო თუ ანუ ხო შეიძლება ფლიანა თემის სიუჟეტი, იდეა ყველაფერი არის ბატონ დიმიტრი ცინცაძის მისი სცენარია, მისი რეჟისურა და მონტაჟი. განსაკუთრებით კომპოზიტორებს აქვთ ხოლმე ესეთი ისა რა ქვია, ჩვევა, აი თქვა რაღაც გინდა რომ სპექტაკლისთვის, ფილმისთვის რაღაც მუსიკა გამზადებულები აქვთ ხოლმე რაღაცა. ესეთი ეს მაგამისთვის მაგ უკვე დაწყობილი აქვთ ხოლმე ეს ყველაფერი გამზადებული ხო ხტები ძრას მკითხო. პირველ რიგში მინდა რომ მაინც გასაოცრად მე ცოტა გაციებული ვარ შეიძლება რომ დავახველო რამე ბოდის უხდი მაყურებელს და მსმენელს. მართლა მინდა დავუბრუნდე გიორგი ვასაძეს, მინდა მადლობა გადავუხადო, იმიტომ რომ თქვენს თქვით ეს ძალიან საინტერესო რაღაც ამოწყება დაიწყო ამ ტელეფილმების სტუდიაში, ხომ მართლა დიდი ისტორია. ძველად მე რაღაც მერე გაჩერდა ეს ყველაფერი რაღაცა, ნუ ბევრი რამე 16 წლის განმავლობაში იყო გაჩერებული. და ეხლა თქვათ აი რამდენიმე ფილმი ნახე, სწორედ და მაგ ამორჩილოდეს მოთხრობის მიხედვით და ну ай ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ პრაქტიკულად აი მართლა თავიდან დაიბადა ეს ყველაფერი და თან რაღაც სხვა ხარისხით. რომელიც ეხლა ეს და პირველი ეტაპია, ხო? აქ კიდე რა მოხდება და გაგრძელდება, რადგან გონია რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამას ყველაფერს და ამ ნამდვილად მადლობას უხდი გიორგის და დიდ საქმეს მოეჭიდა და ჯერჯერობით ისე და ამოუდგეთ ალბათ გვერდში. ეს მართლა თერმოსოფლიო ამაზეა გადასული თამითონე ტელეფილმებს ტელესერიალებს რო რეიტინგი აქვს იმის ნახევარსაც ვერ აკეთებს ჰოლივუდის დიდი კომპანია. არა, ხო უკვე ესეთი დრო მოვიდა სადაც ნუ ტელესერიალებს და ტელეფილმებს ესეთი რაღაც ესეთი სერიოზული ჟანრი გახდა რა და უკვე დიდი რეჟისორებიც, დიდი მსახიობებიც და უკვე რაღაც სასერიოზო ფორმა მეევა ამან ძალიან. და ეს კიდე უფრო გაგრძელდება. ეხლა რაც შეეხება ამ ჩვენ იდეას, ეს მართლა სპონტანურად მოხდა. არა მაქვს ეს საწყობელი იდეები, მაგრამ ხანდახან როცა ჩაირთვება ხოლმე, რა ქვია მას, რა თქმა უნდა, არ ვიცი რა ჩაირთვება ხოლმე. მრიცხველი ჩაირთვება. იდეების გენერატორი, რაღაც ეს მოგვი შევხვდით ერთმანეთს, ჩვენ ახლობლები ვართ დიდი ხანია უკვე და ნუ ეს მოხდა ეს რაღაც
სურვილი გამოვთქვით, რომ რა შეიძლება ერთად გავაკეთოთ და ნუ ოჯახი ეს მართლაც და ჩვენ სანამ შემოვიდოდით ამ ოთახში თქვით თუ რა მდგომარეობაში არიან ქართველი ოჯახები. Ну, ყველა ალბათ არა, მაგრამ ეს თვის დიდი ნაწილი. როცა ცხოვრობს საზღვარგარეთ, შრომობს და კაცი კიდე აქ ელოდება ცოლის მიერ გამოგზავნილ გადანიცვლებს. ხო, ეს რაღაც ესეთი ანომალიური მდგომარეობაა ჩემთვის, რომ, ну, არ ვიცი, შეიძლება არის ამაზე ფილმი და არ შეიძლება არ იყოს, იმიტომ ეს თემა. ოღონდ ჩვენი ვარიანტი შევთავაზეთ. რაღაც Skype-იც ასე რაღაც ესეთი კინემატოგრაფიული ხერხია, იმიტომ რომ ხედავ პრაქტიკულად ესაუბრები, ხმაც არის, იჩხუბო შეიძლება მოეფერო ყველაფერი, მაგრამ მაინც დისტანცირებული ხარ და მაგრამ ეს ვიზუალური, როგორ გითხრათ, ვიზუალური ამბავია, იმიტომ რომ ეს Skype-ი მაინც ერთმანეთს ხედავ და ანუ ესე იგი ქალი, რომელიც ალგორითმით დასული, ელაპარაკება Skype-ით თავის მეუღლეს. ზუსტად ეს პერიოდია, ხო, როდესაც საქართველოს დაბნელდა, აციუდა და არა, ეს დაიწყო აქედან ეს ყველაფერი, რომ დაბნელდა, აციუდა, ქართველმა ქალმა ბევრი ფიქრა ცოტა, მოათოხთუხა ნამცხვარი სიგუა სასტრაფოდ რაღაცები ჩაყარა, ჩამოყარა, მერე თქვა, რომ ეს ნამცხვარი სიგუა არ ყოფნის და გაიქცა საბერძნეთში, ოღონდ მართლა ოჯახის სარჩენად. ეხლა მოდით გამონაკლისებზე არ ვისაუბროთ, მე ბევრი ფული რო იშოვეს და მე რო აღარასდროს არ ჩამოვიდნენ და იქიდან რო ეხლა ჭკუას გვარიგებენ ასე მოიქეთი და ამას მიეცით ხმა და ეგ რო ძალიან ცოტა რა თქმა უნდა, თუმცა მე რაღაცა დამოკიდებულება ამ სტილის ემიგრანტების მიმართ მაგდა ხშირად ვილანძღები ხოლმე ამ დამოკიდებულების გამო სხვების მიერ, მაგრამ ნუ ეს არის მართლა ის ნაწილი ქართველი ემიგრანტების, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ქებას იმსახურებს, იმიტომ რომ არავის არ უხარია საკუთარი შვილის დატოვება და სხვასთან წასვლა. თუმცა ქართველი მამაკაცები რაღაცა მომენტში ფიქრობენ, რომ ის იქ ბჭყალებში ვიტყვის, ჟარგონულად გულაობს ის ქალი, რა ენაღულება, ხო? საზღვარგარეთ არის ბოლო და ის აგერ ტახზია წამოწოლილი და ძალიან იტანჯება ცოლის არ ყოფნის გამო. ამ შემთხვევაში ამ ოჯახში როგორ არის სიტუაცია? სულ ცოტა რომ დავასპოილეროთ, როგორც ახალგაზრდები. კი ბატონო, როგორი დახატო დეტექტივის ჟანრი ეს არ არის? წამოწოლილია ბატონო. კაცი წამოწოლილია მეგობარ გოგონასთან ერთად. ხადია. დამშვიდების თვალსაზრისით მხოლოდ, რომ დაიმშვიდოს თავი, რომ ცოლი აქ არ არის, თორე ეს მეგობარ გოგონა კი არ უყვარს. არა, სიყვარულზე არა, ბაბა, არც გოგონას არ უყვარს რამდენადაც. ჩვენ ახლა პირველი ნაწილი რაღაც წუთები დავამონტაჟეთ გუშინ გოგონასაც ნამდვილად არ უყვარს. უბრალოდ რაღაცა ეთქობა ესეთი one night stand-ი, შეიძლება არ შეიძლება one week stand-ი ოსტოში. არაფერი სერიოზული ქარ არის და ცოლი წასული არის ფიქტიურად, რომ მოაწეროს ხელი ვიღაც ამერიკელთან, რადგანაც გრინ კარტა თუ რაღაც როგორც არის, ხო, ლეგალურად მუშაობს არის და ამერიკელი მდიდარია. იცით რა შეიძლება საქმე ბინის და მიხარდით, იმიტომ სულ ორი ლოკაცია გვაქვს, არის ქართული ბინა და ამერიკული და ამერიკული ბინა და სხვაში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხო და ჩემ ჯგუფს, ვინცა ჩემთან ერთად იმუშაო, რაღაც საოცრად საოცარი გუნდი შევიკარით, რომელმაც, ну, აი ძალიან სასიამოვნო იყო მათთან მუშაობა. ყველას ვერ გამოვყოფ, მაგრამ ყველა მათგანი მინდა რომ ვერ დავასახელებ, მაგრამ ყველა მათგანი მინდა რომ ბინების პოვნა ალბათ. ბინების პოვნა არის, ჩემპი პელეები არიან ეს. მე სხვა ფილმს ვამზადებ კიდე საქართველოში და ეს ბინების პრობლემა სულ არის, ამათმა სამ დღეში რაღაცა ბინების ენ რაოდენობა შემომთავაზა. გასარჩევა. ხო და, აი უცნაურ ძალიან სასიამოვნო იყო. მე ღარ დავასახელებ ახლა ოპერატორს და ხმის რეჟისორს და შეიძლება ყველანი საოცარი ხალხი იყო, ცნობილი ადამიანები არიან. მაგრამ კითხვა რა იყო ის, რომ თქვით ის ქალი დიდარია თუ არა? ხო, დიდარია თუ არის ამერიკელი? ის კაცი მდიდარია, მაგრამ იქ სიურპრიზია რაღაცა. ხო, არა, მაგას არ გითხავთ, ცხადია, ხო? მაგრამ სასიამოვნო ის იყო, რომ პრინციპში გიორგი ხელკარად რბილად ახსენა ჩვენ გვინდოდა რომ მხიარული ფილმი გავუკეთებინა. ხო, მხიარული ამ თემაზე ძალიან ძნელია. არა, კი შეიძლება. თავიდანვე იყო იდეაში, რომ გვინდოდა რაღაცა ესეთი ფანი. ხო, რომ მხიარული სევდიანი უნდა ყოფილიყო, ცხადია. ხო, ცხადია, სევდა უკვე. მაგრამ უნდა ყოფილიყო რაღაცა უფრო რაღაცნაირად ტრაგიკომიკული. ნუ გროტესკი. შეიძლება ითქვას. იყო ამის ელემენტებიც. თუმცა როცა ნინო კასრაძე და ჩემი თემიკო ჭიჭინაძე დაჯდნენ, დასწრნენ
ერთმანეთის, იმიტომ ლაივში ვიღებდით. ანუ მართლა Skype იყო ჩართული. Да როცა დასთან ერთმანეთის მემართ დაიწყო, იმიტომ დავიწყეთ ეს იმპროვიზაცია, იმიტომ ძალიან ხშირად მეყავს იმპროვიზაციით მუშაობა, როცა განსაკუთრებით ესე სახეობებთან და მუშაობ. Да უცებ აღმოჩნდა რომ ძალიან სევდიანი საუბარი გამოვიდა. საუბარი კი თავიდან კი აკრიფეს ცოტა რაღაცა იგი ხუმრეს იგი ჩხუბეს იქ. მაგრამ მე საბოლოო ჯამში როგორ შეიკრა ეს ყველაფერი და მე ფინალიც დაიბადა აი გიორგი დამეთანხმება ერთი დღით ადრე ბოლო დღის წინ დაიბადა. ეს იგი მე ხა სახეობებზე მე კითხავთ იმიტომ რომ ჩემს ორი საყვარლესი სახეობა მათ შორის ერთ-ერთი თემი ჩემ მეგობარი ახსენენ და ამაზე მე კითხავთ მემდე გიორგის ვკითხო საზოგადოებრივი მოუწყებლის კანონმდებლობა საკმაოდ ისეთი შეზღუდულია მოქნილი არ არის იმდენად ხო ჩვენ შეზღუდულები ვართ რაღაცა სპონსორების მოძიებებში ლოკაციების მოძიებებში ყველა კი გონია რომ თავზე გადაგვდის ეს ფინანსები, მაგრამ ეგრეც არ არის, ხო? ჩვენ ზუსტად ვიცით რომ რა ძნელი არის თითეულ კადრზე ბრძოლა და აი იქ არის, ნუ ტექნიკური რაღაცა ბევრი რამ არის შესაძლებელი და მოსაწესრიგებელი, ხო? აი ამ ხრივ ეს ეს წრაფად როგორ გაართვით თავი, ხა სამ თვეში გადაიღო ხო ხატრული. ხატრულია კიდე, ხო? რა მნიშვნელობა აქვს სატელევიზიო ფილმი როქვია? რამდენში? სამ თვეში? არც კი, ხო? ორ თვეში. სამ თვეში შეხვედრიდან არის, გასა. შეხვედრიდან სამ გადაწყვეტილებიდან სამ თვეში ვამბობ. ხო, გადაწყვეტილებ ვიდან სამ თვეში, მაგრამ რეალურად ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, არ გვაძლევს არც ბიუჯეტი, არც ფინანსური მდგომარეობა იმის ფუფუნებას და იმის საშუალებას, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ეს გავიხანგრძლივოთ ეს შემოქმედებითი წვის სიამოვნება და მივეცეთ განცხრომას შემოქმედებით. და არც მაუწყებლის შესახებ კანონი. ხო, არც მაუწყებლის შესახებ კანონი, მაგრამ არა, ეს შვიდი გადაღება დღე იყო სულ ბატონ დიმიტრის თავიდან 45 წუთი იქნება ფილმი. ანუ სატელევიზიო 45 მინიმუმი. ხო, სატელევიზიო ფორმატის ხო, 18 მეტრაჟიანი. შვიდი გადაღება დღე? კი, სხვა შორის. დღე და ღამე ალბათ. არა, არა, 8 საათიანი მაქსიმუმი იყო 10 საათი ბოლო გადაღება დღე იყო ყველაზე ხანგრძლივი 11 საათი რა. ანუ ფილმს წარმოებაში ხა ვინც ჩახედულია და ყური მოუკრავს 12 საათიანი სამუშაო რეჟიმი რომელშიც მუშაობდით ჩვენ დღეები და ღამეების შემთხვევაში იქ მაშინ რომ ყავდით მოწვეული თქვი რომ 16 და 17 საათიც კი ვიმუშავეთ და მე მადლობა გადაუხადე მაშინ გადამღებ ჯგუფს ეს რეგულებისთვის და თავდადებისთვის ამ საქმეში მაგრამ ამ შემთხვევაში ნუ ხა არავის არ დავაკნინებ იმედია ხო მაგრამ ნუ პროფესიონალიზმმა და ვიტოს ასე ვთქვათ. Ну ещё გამოცდილებამ თავისი რა თქმა უნდა თქვა და ანუ ამან დაგვანახა ის რომ რაც უფრო გამოცდილია და რაც უფრო პროფესიონალია დამდგმელი რეჟისორი, ხო ჯგუფს გაცილებით უფრო უადვილდება მასთან მუშაობა. ასე იყო დღეები და ღამეების შემთხვევაში. იქ იყო ერთი ორი სხვა შორის ვიტოს მეგობარი რეჟისორი. კი, სხვა შორის ძალიან კარგი ფილმი გაიგეთ და გია ბარაბაძე უნდა გამო ძალიან კარგი ფილმი. ოთარ შამათავამაც ის არ გასულა ჯერ, მაგრამ დარწმუნდი მეწუნეთ, რომ ოთარ შამათავას ფილმის ძალიან კარგი ფილმია და მაგალ მხატვრული ღირებულების და იქაც აი ესე როგორც სიტყვიან как по маслу რა უგაცრავად რუსული შარტვისთვის, მაგრამ აი როგორც აი წყალზე თითქოს გასრიალდიო, აი ესეთი სიამოვნებითი მუშავა ჯგუფმა რა. არ უწვალია, არ ყოფილა ისენი რა ქვია, გადაცდენები ვთქვა. ეს ხდება მარტო მასში, როცა ყველა მიჩის კარგად თავის აგმის კეთება ყველა გოლმა და არა, მეწყვილე ის რომ რეჟისორზეა და თავის თავად რეჟისორი თავი ამბობს. 99% როგორი განწყობით მუშაობს რეჟისორი, როგორი დამოკიდებულება აქვს. და იცის რა უნდა მიიღოს ამ ყველაფერს. კი. და რო ის რო არის თავისუფალი და ლაღი და გრძნობს თავს ლაღად, ხო? ჯგუფის მუშაობს და ნუ თავისთავად ჩვენი ჯგუფი ხა დამეთანხმება ბატონი დიტოს, რომ საკმაოდ პროფესიონალები და ჩვენები არიან თავისთავად. არა მარტო პროფესიონალები, მე ძალიან კარგი ხალხია და ძალიან თავისუფლად შეიძლება მათთან
მუშაობა ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი. ვაიმე დათო ჩვენ გავერთეთ და ინტერაქტივის დაანონსებით. გამოვიწყალოთ. ხო, რა ფილმები გახსენდებათ ტელეფილმების მიერ გადაღებული, თუ ის თაობა გვიყურებს, რომელიც ამ დროს ჯერ კიდევ ტელეფილმი, ხო, თუ გვისმენს და გვიყურებს, თუ გვიყურებს ის თაობა, ვისაც ახსოვს მშობლებისგან ცხადია, შეგიძლიათ დაგვირეკოთ, მოკლედ, რასთან ასოცირდება თქვენთვის საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეფილმების სტუდია 240-91-92-240-92-92 ინტერაქტივი დაიწყო, გვაპატიეთ და მოგვიტევეთ, რომ დაგვავიწყო დაანონსება, რაღაცა აჟიტირებული. არა, მართლა არის, ანუ არქივს თუ ჩავხედავ და ზოგად ისტორიას გადავხედავ ტელეფილმების სტუდიიდან, როგორ გითხრა, ყველაზე პოპულარული ფილმების, ყველაზე პოპულარული ფრაზები რო გახსენდება და კადრება თვალში გაგირბეს, აი იმ წუთში ამოტივტივდება რაღაცა, რაღაც კლასიკად ქცეული ფილმები, რომელიც აი ეს ხომ ჩვენ ბავშვობა, პირდაპირი ბმულები გაქვს ბავშვობასთან, რაღაც ცხოვრების პერიოდთან, ზუსტად აი ჩვენ პირველი არქის მაშინდელი, როგორც ეთქვა, ტელეფილმების სტუდიის მიერ წარმოებული ყველა ეს ფილმი, რომელიც ძალიან უყვარდა საზოგადოებას ზოგადად და კარგი დრო არის ამ შემთხვევაში, თუ ეს ყველაფერი მოbrunდება რაღაც პერიოდის მერე. ეხა ეს ძალიან შაბლონური, ამაზე ხო არ გინდათ გეთქვათ რა, მე შეკითხვა მქონდა უკვე. ხო, არა, მე პრინციპში არ მინდა ეხა მაყურებელს დავასწრო, არ ვახსენებ იმ ფილმებს, მაგრამ ეგრევე ამომიტივტივდა რა თქმა უნდა ფილმები, ხო, რომლებიც არის აშკარად შედევრები არის შექმნილი და აღნიშნავ ერთ რამეს, რომ ყოველთვის ისტორიულადაც ტელეფილმები პირდაპირ მასში იყო კინოსტუდია ქართულ ფილმთან, ანუ მაშინ ერთადერთი კინოკომპანია იყო, ასე ვთქვათ, თანამედროვე ენით, რომ მოიხსენიოთ კინოსტუდია ქართული ფილმი, რომელიც აწარმოებდა კინოპროდუქციას და იყო ტელეფილმების საქართველოს ტელევიზიის ტელეფილმების სტუდია. და აი ამაში ვხედავ მე ჩემ დანიშნულებასაც და სხვა შორის გუშინ მქონდა ზუსტად შეხვედრა, კიდევ ერთი პროექტი გვაქვს დაგეგმილი, გავასწრებ წინ მოვლენებს პომიტეოს მაყურებელმა და თქვენს და ხელმძღვანელობამაც, თუ წინასწარ დავაანონსებ, ყოველ შემთხვევაში არის უკვე მოლაპარაკების დონეზე, შედგა პრინციპში, ესე ვთქვათ, ზეპირი მოლაპარაკება ჩვენსა და ეროვნულ კინოცენტრს შორის, რომ ჩვენ შევიდეთ თანაწარმოებაში კოპროდუქციას. ო, ეს უფრო ისეთი ფილმებს არის საინტერესო. და ის ფილმიც სწორედ ერთობლივად იგი მეიდება. ბიტო ცინცაძის რეჟისორობით იქნება. ძალიან მშვენიერი. მშვენიერი გველდება უკვე ხაზზე, მოდი მას მივისალმებ. გამარჯობა, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ბოდიში რომ დაგვაწყდა ინტერაქტივი და ანონსება, მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობა. რაღაცა მინდა ვთქვა, რაღაცა. დიახ. პირველ რიგში მახსენდება, რა თქმა უნდა, ეროსი მანჯგალაძის მონაწილეობით. კი ბატონო. გადაღებული ეს თანაშრომის ნაწარმოები იყო. რა თქმა უნდა, გენიალური იყო. დიახ. და მეორე ცოტა პატარა იუმორით მინდა გითხრათ, რომ თქვენ პროდიუსერს თხოვეთ, რომ როცა ქალბატონი კეთილი გამოაცხადებს გადაცემის სახელს, თქვას ქალი და მამაკაცი, და როცა ბატონი დავითი გამოაცხადებს, თქვას მამაკაცი და ქალი. ესე იგი, ბარი ბოლომდე მიჩხუბოთ, ხო? ძალიან საყვარელი ხართ. დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ. არავითარ შემთხვევაში თქვენ როგორ გონიათ, გურული ჟურნალისტი რამეს დათმობს, რომ ჯერ ქალი და მამაკაცი გამოაცხადებს და მე? ხო, ხო, ხთებით რომ ეს არ გამო. მამაკაცი რატო უნდა დათმოს? იმიტომ უკვე დათმო, სათაურზე რომ შევთანხმდით, უკვე დათმო. არ ქალბატონები ხომ გავატაროთ, მიბრძანეთ. რომ ამაზე იქნება. კარგი, შევეცდებით, ერთხელ გამოვაცხადებდი მხოლოდ და მხოლოდ თქვენი ხატვით. 240-91-92-92-92 ქართული ტელეფილმები, რომელიც პირველი არქის მიერ მიიღო გადაღებული. აქ მე მგონი პატარა შეცდომა დაუშვა მომიტეოს ჩვენმა მსმენელმა, მამაკაცმა, რომ უმას დარეკა, ეს იყო ტელესპექტაკლი. ტელესპექტაკლები იყო, ერეშეს თამაშობდა ტელესპექტაკლი. ზურა კანდელაკი იყო მაშინ რეჟისორი. კი ბატონო. კი, ეს იყო სატელევიზიო თეატრის, სატელევიზიო დადგმების სტუდიის პროდუქცია. ტელეფილმების კიდე სხვა არის. ეს ბატონო დიდი, თქვენთან მაქვს პერსონალურად შეკითხვა, როდესაც ნუ სანამ სახიობებზე გადავალ, ქვეყანა რო იქცეოდა, ქვემეხები რო ხუხდნენ და ყოველას მუზე რო დადუმებული იყო, მაშინ ახერხებდით რო ფილმები გადაგიღოთ. მართლა როგორ ახერხებდით ამას? აი, მთელი ჩემი ბავშვობის და ყმაწვილქალობის შეკითხვა მინდა დაგისვათ. როგორ ახერხებდით აი
გადასარევი გურმანებისთვის განკუთვნილი იუმორით გადაგეღოთ ფილმები. აი მაშინ, როდესაც მართლა არავის არც ეცინებოდა და ცინიზმიც არ იყო, რაც ყველაზე მთავარია და რაც მომწონს მე თქვენ ფილმებში. თქვენ ალბათ გულისხმობთ ფილმ ზღვარზე ალბათ. კი ბატონო, პირველ რიგში მაგას. იმიტომ რომ ეს მართლა ესეთი უცნაური მე სიმართლე გითხრათ, ეხლა არ წარმომედგენია და ვერ წარმომედგენია როგორ გადავიღეთ ეს ფილმი. ის ალბათ მართლა რაღაცა უცნაური სიტუაცია იყო, ის კომი იყო გაქანებული და რაღაცა 5-6 კაცი ვიყავით ჯგუფში. გია ბარაბაძე იყო სხვადასხვა პროდიუსერი, მიშა მაღალაშვილი ოპერატორი, გიორგი ნაკაშიძე და ლიკა გუნცაძე მთავარი გმირები და არ ვიცი, აი მართლა, აი ეხლა რომ მკითხეთ ძალიან საერთოდ დავფიქრი, არ ვიცი, ალბათ ენთუზიაზმი იყო თავარი მამოძრავებელი იმ ხრივ, რომ ძალიან გვინდოდა ამის გადაღება. ყველას, აი ყველას უნდა უნდოდეს რომ ესეთი რაღაც გამოვიდეს და შედგეს თავისთავად. სახიობებსაც თქვათ, აი ჯგუფსაც, აი ძალიან გვინდოდა რომ აი ეს მდგომარეობა, რასაც ვიყავით მაშინ, რომ უცებ რაღაც, იმიტომ რომ არის ხოლმე ესეთი აზრი, რომ ისე რაღაც დრო უნდა გავიდეს, რომ დაგვინდეს ეს რაღაცა ისტორია თუ ტრაგედია თუ რაღაცა რაც მოხდა და მერე უნდა შეეხო მარტო, რომელსაც მე არ დავეთან იმ პერიოდში და იმ მომენტშივე მინდოდა ამის, აი მდგომარეობის აღწერა და სხვადასხვა რაღაცებით შეიძლება უცნაურ ამას ვამბობ, მაგრამ ძალიან გაგვიადვილდა მუშაობა, იმიტომ რომ ეს სამხედროები, ეს შეეღრებული ხალხი ყოველფეხის ნაბიჯზე იყო და პრაქტიკულად მასოვკა არ ჭირდებოდა. 93 წელი იყო, 12 12 გადაგების 13 გამოსვლის თუ რაღაცა. 13 გამოვიდა, ხო და ამიტომ ნუ ყველაფერი შენ წინ ხდებოდა ყველა. აი პერიოდში თუ რამე გაკეთებოდ, თუნდაც რაღაც განწყობა ეტყობა, გინდა არ გინდა ეს რაღაცნაირი განწყობა და ფერი გაზდევს ხოლმე ზოგადად, აი ძალიან ესეთი მძიმე პერიოდი იყო, მაგრამ მოდი ამაზე ხა მოგვიანებით, იმიტომ რომ სმენელი გველდებო, დიდი ხანია, გამარჯობა, მოგესალმებით. გესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. აი თქვენ აღნიშნეთ, რომელი ფილმები გახსენდებოდა. შეიძლება სახელწოდება ყველას ვერ გაიხსენოთ, მაგრამ გავგახსენებთ, რომ 1972-ში მე და ჩემი მეგობარი ჩავედით საფხურის თვეში ლენინგრადში და აი სასტუმროში ადგილი ვერ ვიშოთ და დავბინავდით კერძო ოჯახში და ძალზე ინტელექტუალური ოჯახი იყო და სამ დავბინანდებოდა ქალაქ. ხუცეთ დიასახლის ეკვეჭახის მოდით აქეთ ქართველებოდა რა იყო და თურმე გადიოდა ტელევიზიაში ქვევრი და აი დიასახლის ზიზა ისე ხარხარებს, ისე ხარხარებს დაიცეს და ძალზე მიყვარს რომ ქართული სატელევიზიო ფილმებიო და აი ეს ფაქტო არა საქართველოს არაფერი სამშაბათში მასშტაბში ძალზე საყვარელი იყო იმდროინდელი ფილმები, თუნდაც დამატებული მას ფონის ქურდები და მერე კიდე აი სიყვარულზე რვარ, როდესაც სასიზო მიდის და ბოლოს უკვე მისი სასიყვარულ შეყვარებული თხოვდებოდა ეს ყავილებით ერთად ქორწილი კარგი და აი ესეთი უამრავი ფილმები იყო ძალზე საყვარელი და ძალზე აი იდეალური და რაღაც ნეობრივად მისაღები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკე და გამოგვახმოვრეთ 254-92-92 ჩვენი ინტერაქტივი ეხება პირველი არხის ფილმებს, სატელევიზიო ფილმებს რომლებიც გახსენდებათ და კონკრეტულ ფილმებს საუბრობთ. ეს ფილმი რომელსაც ქვია ოჯახი და არის ჟანრი სოციალური დრამა. ძალიან შაბლონური კითხვა და შევეცდებით ცოტა გადავაკეთო რომ ისე არ გამოვიდეს, იმიტომ რომ ყოველთვის ეკითხებიან ხოლმე. Ну, შაბლონური არის, რის თქმა გინდოდათ ამ ფილმით სიტყვაზე, მაგრამ ეკითხებიან და მოდი ესე ვთქვათ, შემოვატრიალებ, მე რო ვნახავ ერთი რიგითი მაყურებელი, რა განწყობა უნდა დამჩეს, ანუ თქვენ რა გინდათ რომ დამჩეს, ამაზე ხო ფიქრობს ყოველთვის რეჟისორი და ფილმის. რატომ მე რომ მოიწვე უთხრა რომ ეს განწყობა დამჩეს, თავი მიიწევა. არასოდეს პასუხს ვერ ვაძლევ, როცა მეკითხებიან რა ფესტივალზე ყოფილიყო და მოუწეთ ეს შეკითხვა, რის თქმა გინდა და ვიცით რა არის, ეს კითხვას ვერ პასუხობ, იმიტომ რომ პასუხის გაცემა რომ შემელოს, გიპასუხებდით ესეთ პრაივეტ ლაპარაკში ან ჩაისრიმ. სწორედ იმიტომ რომ ვერ პასუხობთ ვერბალურად, აი იმიტომ ვიღებ სწორედ ფილმს, რომ ფილმით გიპასუხოთ. გამოხატო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ კინოს კეთება არის რაღაცა ურთიერთობა, ენა, ბეული, როცა შენ ირჩევ ამ ენას საურთიერთოდ. როცა არ გინდა პირდაპირ თქვა რაღაც და უთხრა რომ აი ეს ესეა, ან ესე არ არის და ირჩევ ენას, იმ ენას რომელთაც გინდა შენ ესაუბრო შენ მაყურებელს და რაღაც
სვანაერი ურთიერთობა დაამყარა. კომუნიკაციის საშუალება თავისთავად და მე მინდა უგაცა მსახიობებთან დაკავშირებ. ხო, აი მე ხა მინდოდა მეკითხა მსახიობებზე მინდა თქვა ზუსტად, როგორ შეარჩიეთ მსახიობები და 7 დღეში, ესე იგი პროფესიონალ მსახიობ. თქვენ არაპროფესიონალი მსახიობების ხშირად გყავთ ფილმებში? ძალიან ხშირად. ცნობილი სახეები ხშირად არიან თქვენს ფილმებში? და შეგვიძლია ლაშაბა. ლაშაბა, აი ჩემი საყვარელი ფილმია. გიჟდები რომ ახსენება ეს თირკმლის ისტორია არის. აი ჩვენ ნანახია ეს Lost Heroes. რა თქმა უნდა, თირკმლის ისტორია. რა გათვალოში? არავის არ აქვს. არა, არა, მე ფილმ სპექტაკლი კინოში მაქვს ნანახი, ფილმის ჩვენება იყო კი საქართველოში. დივიდი უნდა ჩამოვიდანო. არავის არ აქვს, დაიკარგა. არა, ჩვეულებრივი ფილმია ლაშაბა კრადე თამაშობს მთავარ როლს. ესე იგი არის ესეთი სცენა, სადაც თირკმელი უნდა ჩააბარონ და ლაშაბა კრადის ქართული თირკმელი არაფრად არ ვარგა, მას ურჩევენ ხოს ხორცდები. მას ურჩევს ესეთი ჯანმრთელი ფერატკანიანი ადამიანი, რომ ჩააბარა თირკმელიო და ბურთუშიშობიო და ნუ აღმოჩნდება, რომ ეს იყო იმის შემდეგ, ხო, რაღაც ძვირიანი სიტუაცია, რომ ვაპირებთ თელ გოგოების სასტავში გვაქვს ეს გამოთქმა, რომ რაღაც შენ ქმარს კენჭი აქვს თირკმელში და გერმანე ნე ფუჩ, მაი ნერენის ფუჩ, გერმანულად ნიშნავს, რომ ხო, და აი ხა იმუშავეთ პრომ, ეს თალკეს საკითხია ამ ფილმისადმი ჩემი დაგეგმება. დიდი მადლობა ამ ფილმისთვის და მინდა გითხოთ აი ეხლა მსახიობებზე, ვინც ამ ფილმშია დაკავებული. ესე იგი თემიკო და ჯიჯინაძე და ნინო გასრაძე ვახსენე და არის არაჩვეულებრივი ერთი ახალგაზრდა მსახიობი ბათუმელი მეგი კობალაძე, რომელიც მე ვნახე პირველად მერაბ ნინიძემ დამერეკა ბერლინში და მითხრა რომ შეხედავთ ჩემი ძოლის დაგალებსო, იქო არის საკმაოდ საინტერესო მსახიობების, ახალგაზრდა მსახიობების თაობა, რაღაც რომელიც არ იცნობო. მართლა რამდენიმე სერია ზოგადად და მართლა აღმოაჩინე ვთქვათ გიორგი ბახუტაშვილი. და ერთ-ერთი აღმოაჩინე კიდე დაუსახელებ ყველას რამდენიმე ძალიან საინტერესო ახალ და მათ შორის იყო ეს მარჩულებრივი მეგი კობალაძე, რომელსაც ბათუმში შევხვდით. დი. სწორედ ეს ბათუმი რაღაც ისეთი ამ ისეთი და ისეთი სამოსავალი საკრალური ადგილი. ის შეხედ გამოწერდი ფილმინებები ბათუმში. და სწორედ ის გოგო, იმიტომ ძალიან საინტერესო პლასტიკა აქვს და ისეთი უცნაური გარეგნობა, ლამაზი გოგოა და თან რაღაც ძალიან ნიჭიერი გოგოც არის, როგორც ვიმუშავეთ და გაირკვა კარგი იუმორით და რომელიც თამაშობს საყვარელს. საყვარელს, რომელიც ამ საუბრის დროს იქ ტრიალებს სულ და პრაქტიკულად თუ ეს არის გაშვებული ეკრანზეა გაშვებული და ეს უშველებელი ნინო გასრაძე ეკრანზე, ეს თემიკო ჯიჯინაძე და ეს ნაშა თუ რა ქვია გოგონა, ეს გოგონა კიდე პრინციპში შუშუაში, ამათ შუაში არის რა და რაღაცეთ ვიზუალურად ისეთი ნინო ვერ ხედავს ამას, ნინოს გმირი, ნინოს გმირი ვერ ხედავს და ეს ამას კიდე ეს შუაშია და ამიტომ რაღაცებს ხან ურთიერთობაც აქვს ნინოს გამოსახულებასთან ამ თემიკოსთანაც და რაღაცა, ნუ ხა ყველაფერს ვერ მოყვები, მაგრამ ხო ცხადია. ისეთია, თქვა, რაღაც ვიზუალურად. აი ხო მონტაჟი გუშინ დავიწყეთ სწორედ. ეს მონტაჟი სწრაფად უნდა გავაკეთოთ, როგორც გაირკვა. და ნუ ნახოთ, არ მინდა რომ წინასთან რაღაც ისეთი რო ვიციან ხოლმე, რა ისეთ რა. არ ვიცი, ნახოთ, ჩვენ ვცდილობთ რომ საინტერესო ფილმი გავაკეთოთ. და ერთ დავამატებ რომ დიტომ არ უღალატა თავის ტრადიციას და ჩვევას რა აიყვანა არაპროფესიონალი მსახიობიც, სწორედ იმ ამერიკელის როლში და ამერიკელი მსახიობი რომელიც თამაშობს ნინო გასრაძის ფიქტიურ ქმარს. ეს რომელთან მუშაობა უფრო კარგია რეჟისორისთვის, არაპროფესიონალი მე ჩემ პოზიციიდან პროფესიიდან გამომდინარე მაინტერესებს ძალიან. ძალიან საინტერესო კითხვაა. როგორც მსახიობის თავისუფლებით მსახიობს და გააჩნია ახლა ლაშა ბაგრადესთან ძალიან ადვილია მუშაობა. ისევე როგორც ძალიან ადვილია მუშაობა მერაბ ნინიძესთან. თუმცა ხომ ისეთი მომენტი როცა აი ვინც ამბობს რეჟისორი არაპროფესიონალთან ხანდახან უკეთესია, ის თავმობეზრებულია ხოლმე მსახიობის ზედმეტი რაღაცეებით. ხომ ეს არ გიფიქრიათ რომ აი ნეტა ეხა მსახიობი არ იყოს, აი ტიპოზია, მაგრამ მსახიობური რაღაც მანერებით ზედმეტი. ნუ მსახიობს. უნდა ნუ არ ვოგიტოთ ეხლა რაღაც სამზარეულო შედივართ, მაგრამ მე მიყვარს ხოლმე როცა ერთად არიან ხოლმე, თქვათ არა პროფესიონალი, იმიტომ რომ თქვათ ერთმანეთისგან სწავლობენ. თქვათ არა პროფესიონალი სწავლობს დისციპლინას, იმიტომ რომ რამდენიმე დუბლი უნდა გაიმეორო. კი. ანუ რაღაც უნდა კონდეს იმის, ერთი საათი უნდა და მსახიობი სწავლობს ბუნებრიობას, მსახიობს ხანდახან უყვართ ხოლმე? კი. ყველას არა ცხადია, მაგრამ ხანდახან მაინც თეატრალიზაცია საქმეს განათლება რო აქვს, ამიტომ
ну рагацас уцтилобен акетебен акетебен ანუ მუშაობენ და როცა უცებ ლაშასთან ერთად მოხვდები და უცებ სუ შეგიცვლის თუ გადაგიყოს თავის განწყობა ტექსტ და რომელსაც უნდა თქვა კითხрас რაღაცა და გეუბნება სრულიად სხვას შენ იძულებული ხარ რომ მიიწავე ბუნებრიობა გახდე ბუნებრიობა სპენელი გოლდა გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობათ. გამარჯობა. მე ვარ თქვენი აქტიური მსმენელი, ანა დღეიდან ადრეს, სულ ადრეს, სულ გისმენ და მე მწოლი არი ავანტობჟო და ჩემი ერთ-ერთი საზოარი და ეს ამ რადიო და თქვენი ეს ამ მე მაგონდება ძალიან დიდი მადლობა. ტელეფილმები რომ თქვით, დედის ხელი. დიახ, დედის ხელი ძალიან კარგად მაგონდება და კიდე არის ბევრი ფილმები რომელიც ახლა სახელი არ მახსოვს, მაგრამ მე მინდათ რომ გააგრძელოთ ასევე კარგად და გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გთხოვთ გამოჯანმრთელდით, ძალიან გთხოვთ. ჩვენ შევეცდებით რომ თქვენთან ერთად ვიყოთ, როცა თქვენ დაგჭირდება თქვენი ხმის მოსმენა და ცოტათი მაინც თუ ამსუბუქებთ თქვენს მდგომარეობას, ძალიან ძალიან გვიხარია ეს. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ 240 91 92 92 92 92 92. ცოტა დრო კიდევ დაგვრჩა იმისთვის რომ დარეკოთ ჩვენ მანამდე ერთი მსმენელი კიდია და გამარჯობა. მოგესალმებით. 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 დილან შვიდობისა. გამარჯობა. დანელ საინტერესო თემა შეეხება. გაგახსენებთ ბრინვალე ტელეფილმები თუ არ ჩდები თუში მეცხვარე. კი, ასევე ნუ რეკორდი ქვევრი. კი ბატონო. ჩამოცა გურამ პატარაიას ბრინვალე ქართული საგალობლები. კი, კი. ძალიან ბევრი ფილმის ჩამოცვლა შეიძლება და თქვენზე რთული მისია დაკისრებული დღეს და გისურვებ წარმატებას. დიდი მადლობა. ის მარცხლავები იყო შეკრებილი, იმდენად რეალური ბრინვალე ფილმები შეიქმნა. მე მგონი ევროპულ კინოს ჩვენგან უნდა ისწავლა. იცით რა, სხვათაშორის ძალიან ბევრი ხა ეს შემიძლია დაბეჯითებით თქვა რომ ევროპული კინოს ზოგიერთ კინოსკოლაში არის რამდენიმე ესეთი საანიმაციო ქართული ფილმი წარმოდგენილი, რომელიც ძალიან ისეთია, მისაბაძი უნდა იყოს იქაური რეჟისორებისთვის. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვიგეთ. Facebook-ში არის შეკითხვა ერთი ბატონო ბიჭო, თან მემართებაში. ყველა ქსელს ვაკონტროლებ. პერიოდში ну, бунებრივია რატომაც არის საკითხი ეს გერმანიაში ყოფნის თქვენი პერიოდი როგორ ხდებოდა მაშინო, ანუ ეს ესეთი ფჭალებში გაქცევა იყო, იმის გარო აქ რეფერი ხდება, იმიტომ ბევრი ხელოვანი თუ ისე არ ხელოვანი გარბოდა ხო საქართველოს პარლებს გარეთ. Ну, პრინციპში გაქცევა ეს. Ара, ну, გაქცევა იყო პრინციპში, ხო, ну, გამარა იყო, გაქცევა იყო, იმიტომ როცა ну, ძალიან მიყვარს მე ჩემი საქმე და ну, მივხვდი რომ ამის კეთების საშუალება რო არ მექნებოდა. Ну, რაღაცა ცუდი ამბავი დამემართებოდა. ესეთ პერიოდი იყო, რომ მე ხარ მოიხსენებოდი 91 წლებში ჩემი თაობა ძალიან აერია. აჰა. ყველა მიმართულებით, ზოგი ესე, ზოგი ისე და საშიშროება იყო იმისი და რადგანაც უცებ ნუ გამიმართლა და რაღაც ეს ზღვარზე ფილმა ზღვარზე კონდა რაღაცნაირი წარმატება საერთაშორისო ფესტივალზე. აქედან გამომდინარე, ნუ გავრისკეთ მე და ჩემმა ძოლმა რომ დავსულიყავით და სამი ფილმი გააკეთეთ იქ თუ მეტი მე ზუსტად არ გვა. საზოგადოებრივ გერმანიაში? არა, მეტი გავაკეთეთ. სრულმეტრაჟიანი გავაკეთე. დაკარგო 1 2 3 4 5. აჰა. ნუ ნაკოფიერ პერიოდი. ეგ 5 5 ფილმი გავაკეთე სრულმეტრაჟიანი და ამასობაში კიდე 3 მოკლემეტრაჟიანი. აჰა. თუმცა ქართულ კინოებს იღებდით ახლა. კი, კი. გაქცევაც არის და გაქცევაც. არა, გაქცევა ნუ პირობითია, ხო, პირობითია. არა, ბლო თქვენ ძალიან საყვალო და გულწრფელად თქვით და ამიტომ მე გამიჩნდა პროტესტი რომ გაქცეული ადამიანები ქართულ კინოებს არ იღებენ, იქ სადაც მირდიან, ხო? არა, ხო, ამ შემთხვევაში ხო, ნამდვილად ქართული, სრულიად ქართული კინოები ყო რა თქმა უნდა, გაჩნდება როგორ სამბოლო დროს მოდაშია ლეგიტიმური შეკითხვა, როდის ვიხილავთ ამ ოჯახურ ურთიერთობებს საზოგადოებრივი მოწყობის ეთერში. ამ ფილმს იანვრის თვეში ვიხილავთ, კონკრეტულად რომელ რიცხვში, ეგ უკვე შესათანხმებელია მავან და მავანთან. ხო და ну, როდესაც ამ პროგრამების, რა თქმა უნდა, წინასწარ იქნება, რა თქმა უნდა, ერთი კვირით ადრე დაიწყება ანონსირება, რეკლამები და ასე შემდეგ და ყოველ შემთხვევაში იანვრის თვეში აუცილებლად ვიხილავს
მაყურებელი ახლა. გადაღებებს დადიოდით გიორგი? კი. მეში. მე ვიტყვი ამას. ხო არა. კი, და მოდიოდა ხოლმე, დაქვედავდა ხოლმე. და თუ ყველაფერი დარწმუნებოდა რომ ყველაფერი რიგზე იყო, ცოტა ხნით მიდიოდა მე ისე მოდიოდა ხოლმე. კი, მივდიოდი ისევ სხვა გადაღებებზე, ანუ დოკუმენტური ფილმის გადაღებებზე, სადაც კი დადგმითი ერთი ცუდი თვისება მაქვს, რომ არა კონტროლის მიზნით, უბრალოდ იმდენად მიყვარს ეს საქმე და იმდენად მიტაცებს, რომ აუცილებლად მივდივართ უკვე სადმე ხდება დადგმითი სცენი. აი, ათ დღეები და ღამეების გადაღების პერიოდში დავდიოდი როგორც დოკუმენტური ფილმების გადაღებაზე, აგრეთვე ხანმოკლე, ისე რა ქვია, გააგრძელე საქართველოს ისტორიის გადაღებებზე და თან რა არის, იცით, მე მიხარია რომ მივდივარ და ხედავ რომ იქ რაღაცა ფუსფუსია და იქ რაღაცა შემოქმედებითი მუშაობა მიდის და რაღაც ეს სიამოვნებს და ახლა ხო და აი როცა ცხდება ქართული ხო რა თქმა უნდა ძალიან ძალიან მაგარი ეს მართლა გიორგის შეიძლება რომ მართლა მადლობა გადავხაროთ ამას ის რაღაც აი უცე რეალურად დავინახე რომ აი ამ ფილმებით აი უხერხო მდგომარეობაში ფაქტობრივად მართლა გამოცოცხლდა და ეს ამას კიდევ რაღაც მე იმედი მაქვს რომ ეს გაგრძელდება და ამას ყველა პერიოდ ჩანს რომ ეს განვითარდება და ეხლა ჩვენ სანამ შემოვიდეთ სერიალიც ვახსენეთ და ალბათ მე რაღაც პერიოდის მე ალბათ სერიოზულად შეიძლება არის რა თქმა უნდა სერიალის ჩაშვებაზე და წარმოებაში ჩაშვებაზე კი რა თქმა უნდა ჩვენ გამოვაცხადეთ და დაანონსებულიც იყო კონკურსის სცენარების და ყავს იქ შერჩეული დაამწუხა რომ მონაწილეობა ვერ მოვაწარი რა თქმა უნდა და რიგარეშე რო შემოვიტანო. იცი რა, პრინციპში არ არის, არ იქნება ურიგო, იმიტომ რომ გამომდინარე ხარისხიდან როგორ სცენარებსაც შენ ქმნი. ესეთი ტიპის საუბრები პირდაპირ ერთში ხდება ხოლმე გეთისად ვიჩაწყობია. ეს არის ხუმრობა და თავისთავაცხადია. თავისთავაცხადია, რომ ეს არის ხუმრობა, თუმცა ყველა ხუმრობაში ძირფას ცოტა მარცვალიცია შეიძლება იყოს. ნა ხუმრობ მართლა აი გიორგი გადავიჭარბებოდ ხა კი იძახით მაქებთ მაგრამ მართლა ძალიან კაი საქმეს აკეთებ და რა გავაკეთო მართლა კარგ საქმეს აკეთებ რაღაც მკვარს ჩაბერეთ სული ახლა ყველამ ვიტით ხო რა მდგომარეობაშიც იყო ეს ყველაფერი ცოტა იყო ჩემ და გეთახვებით რომ მკვდარს არა ნუ ტელეფილმები მკვდარს ხო არა ტელეფილმებზე ვიძახე ხა დოკუმენტური ფილმების წინაშე ხელი ამიწევე და დიდი პატივისცემა ჩემი მაგრამ ტელეფილმი არ ხდებოდა ტელეფილმებში არც არაფერი არ ხდებოდა ის უბრალოდ გაუქმებული იყო ხო და მაგას ვარ ტელეფილმი გიგულისხმოთ ხო დოკუმენტურები ძალიან მაგრამ მოგეხსენებათ რომ ფილმ წარმოება შედგება მრავალი კომპონენტისაგან ხო და თურმე ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებელზე ყოლია ძალიან კარგი მხატვრული ფილმის ოპერატორები ახალგაზრდები რა თქმა უნდა მაგრამ აი ხედვა აქვთ მათ კადრს ხედავენ და და ასე ვთქვათ კამერას ასუნთქებენო ზოგს გონია ოპერატორს რომ რაც მეც გააცანცარებს კამერას ეს არის კამერის სუნთქვა მაგრამ აი მართლა სულს რო ჩაბერავს ისეთი ოპერატორები ყავს რესურსი გვაქვს ასე კი რა თქმა უნდა ყავს ძალიან კარგი გამნათებლები ანუ გაფერებს რო ეძახიან თანამედროვე ენით და ასე ვთქვათ ჟარგონით გაფერებს რო ეძახიან ანუ ის არამხოლოდ აანთებს ვთქვათ პროჟექტორს ანუ რაიმე მოწყობილობას განათების ის დააყენებს განათებას ოპერატორთან და რეჟისორთან ერთად მუშაობს კი და სთავაზობს აი აქედან ხო არაჯობებს და ესა რა თქმა უნდა და ეს აი ასეთი კომპონენტებისგან შედგება ფილმი რა და რა თქმა უნდა რეჟისორი რა თქმა უნდა სცენარისტი ეს თავარი კომპონენტებია მაგრამ აუამისოთ რაც მე ჩამოვთვალე ხა ხმა განათება და ესა რა ქვია და ოპერატორის გარეშე ნუ ვერ შედგება რა ხა ეს იქნება მაშინ ზეპირი მოყოლითი ფილმი იქნება და
ძალიან ძალიან ჩაშავებული ბავშვობა. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ მადლობა თქვენ. წუთში დამაგეგმინეთ გადაცემა. ვესტუმრეთ ეთერში ესეთ არაჩვეულებრივ სტუმართან და მადლობა იმისთვის რომ მართლა კარგ საქმეს აკეთებთ, იმიტომ რომ ჭირდება ქართულ ტელეფილმებს სიცოცხლე. მით უფრო როცა გამოსდის ეს საქმე ადამიანებს და არის ამისი ადამიანური რესურსიც და ფინანსურსაც იძიებთ აგერ როგორც ვატყობთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა გადაცემას. ხვალამდე გემშვიდობებით თბილად ჩაიწვით. ძალიან ცივა, მეც კი თბილად ვარ ჩაცმული. ეს კი გაგი, ძალიან თბილად ჩაიწვი სიმბოლოა. კი. მინიშნება რა. ხვალამდე გემშვიდობებით ბედნიერ და წარმატებულ დღეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით. დიდი